რაც შეუძლია კომპანიას გაგვიწევს დახმარებას, რაც არა უნდა მივარდოთ მერიას. რა ტიპის დახმარებას? რა ტიპის დახმარებას გაგვიწევს კომპანია? ფულადი შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს ტიპის ახი ამგენა აბია მაღაზიებში და დაიჭრა რაღაც შეჭერდებიან ესენის კიდე თავი მამას თავი ამერებში კონკრეტულად რაზე ისაუბრეთ კონკრეტულად მეტი რა არის მაღაზიები ჩვენ არ გვენახია რა ნორმალურად გავათვალიერო რომ რამდენია ფასი ეს უნდა დაადგინოს თვითონ ვინც არის კომისია დაადგინოს ოღონდ რამდენია ზარალი ვის რამდენია არის ამის მიხედვით მოხდება რომ ან კომპენსაცია ეგნებოდ და ალბათ დირექტორიის დახმარებით რომ ჩვენო შევძლებთო გავაკეთოთ ისო რომ მეთოდები ის არის ან მოგცემთ ფულად კომპენსაციას ან რაღაც მოახდინოთ უკმის საკია ჯეხურების აღდგენას აი ეს